იგი დააკავეს რესპუბლიკაში 26-ე დაწუწე. დააკავეს დროსაცა მასთან იყოფებოდა ქალიშვილი გოგონა, მისი შვილი გოგონა. როგორ თვითონ ამბობს, მანქანიდან გამოსვლისთანავე უკან მიაყენეს პოლიციის მანქანა, გადმოხვდა იქიდან 5 პოლიციელი, რომელთაგან ერთი უფორმატი იყო, 4 ფორმატი იყო. და პირდაპირ არც აციეს ასასხელეს, პირდაპირ დაუწეს აბრაკს, შერატო შეგვაგინე. კაცი გაუგნებული იყო, არავითარი გინება არც მანამდე, არც იმ წუთში საყოფილა, თან გოგონა შველი ახდა და ამის შემდგომ და წაიყო, წამოიყვანეს სასწრაფოდ, გოგონა იქვე დატოვეს. გაუფორმეს სამათა დარღვევის ოქმი, როგორც ახლა გავიგე, მაგრამ დოკუმენტებს არავინ არ მაძლევს. პოლიციის დაუმორჩილებლობისა და წვრთნის ხელმძღვანელობისთვის ჩვენ ვიყავით ბოლნისში, ბოლნისის პოლიციაში, იქ არ გვაჩვენეს, არც არ მოხდეს არც სამათა დარღვევის ოქმი, არ გვაჩვენეს რეგისტრაციაში თუ იყო გატარებული რომ დააკავეს და არც გვითხრეს თუ რატომ დააკავეს. აი არც გვითხრეს. მოვედით აქ, რომ მოგეთქვა დოკუმენტები მაინც. არც არ მოხდეს არავითარი დოკუმენტი, უბრალოდ რაღაცა მე მოვავლე თვალი, მანახე გვითვისა დააკავებულქო, ასლი მოვითხოვე, მაგრამ ეს სარომთეს კანცელარია არა მოსულიო. და ამიტომ ყოველ შემთხვევაში მე რაც ჩავხედე იქიდან გამომდინარე, არის 176 მუხლი და 171 მუხლი ადმინისტრაციულ სამართა დარღვევის კოდექსისა და ედავებიან პოლიციის დაუმორჩილებლობას და წვრთნის ხელმძღვანელობას. ამდროს კაცი გაუგნებულია, უბრალოდ არის ეს მობილური ჯგუფის ხელმძღვანელი პოლიციის რაიონში, ჩვენი კოალიციის და იმდენად აქტივისტია, რომ უნდათ რაღაცნაირად უგულებელყონ, როგორ თვითონ ამას ამბობს, რომ გაანეტარონ მისი მოქმედები, აქტიური მოქმედებები.